გამაგრებული რუსეთი მედვედევი საკუთარი ხალხის წინააღმდეგ და ხალხი პროტესტის მოლოდინში. ყაზახეთის მთავრობის კომპრომისი გაეროს გამოძიება ჟანა ოზანის მოვლენებზე. ჯანმრთელობისათვის საშიში კბილის მათეთრებლები საერთაშორისო ორგანიზაციის დასკვნა. Საღამშვიდობისა პირველზე პირველების დრო ეთერში მოამბე 20 საათზე დღის მნიშვნელოვანი თემების შესახებ მოამბის გუნდთან ერთად გიამბობთ. Ესპანეთში ჩატარებული სპეცოპერაციის დროს დაკავებულთა შორის შესაძლოა ქართველებიც აღმოჩნდნენ. 25 ადამიანს ბრალად 2 მილიონ ნახევარი ყალბი ევროს დამზადება და რეალიზება ედება. დეტალებს ჩვენ პირველები მოგიყვებით. ორგანიზებულ ჯგუფს რამდენიმე ლიდერი ყავს, რომლებიც ყალბი კუპიურების დიდი პარტიების რეალიზებას ახდენდნენ. ყალბი ევროების გარჩევა ნამდვილისგან სპეციალისტებსაც კი გაუჭირდებოდათ. Ერთი დღე ვაცლავ ჰაველის დაკრძალვამდე, რატომ არ მიუსამძიმრა კრემლმა ჩეხებს და რა დამოკიდებულება ჰქონდა დაღუპულ პრეზიდენტს რუსეთის ხელისუფლების მიმართ. ბრაღიდან ჩვენ პირველები მოგიყვებით. ვაცლავ ჰაველი იყო ადამიანი, რომელიც იბრძოდა ჩეხეთის რესპუბლიკის დამოუკიდებლობისთვის. მას არასოდეს ჰქონია კარგი ურთიერთობა რუსეთთან. ჩეხებისთვის ტრაგედია ჰაველის გარდაცვალება. ის, რომ რუსეთის მთავრობა აქ არ იქნება, ეს მხოლოდ კრემლის პრობლემაა. Განახლებული ტრაფე და საბაგირო 4-წლიანი პაუზის შემდეგ სრიალის მოყვარულების საყვარელი კოხტაგორა განახლებული სახით უბრუნდება სეზონს. ჩვენ პირველები გიამბობთ. ვისაც უყვარს საცხოვრებელი სპორტი და ექსტრიმი, ეს ერთ-ერთი ძალიან მათთვის ძალიან საყვარელი ადგილია. მაგრამ ოფილივარ ძალიან კაი მთაა, გაუყვალავი არის ძალიან მაღალი ხარისხის, ძალიან მშრალი თოვლია. სხვა რა პოლიტიკური და არაპოლიტიკური სიახლებით იყო მნიშვნელოვანი დღევანდელი დღე. ლევან ჯავახიშვილი გვეტყვის. ლევან, საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობისა. ეკა უძველესი საეკლესიო ხელნაწერების კატალოგი, პრეზენტაცია და გამოფენა ეროვნულ არქივში ერთწლიანი მუშაობა დასრულებულია. გელათის რესტავრაცია და საეკლესიო კომპლექსის ძველი იერსახე, ქართულ-იტალიური პროექტი და არქეოლოგიური კვლევების შედეგები. ამ და სხვა თემებზე რამდენიმე წუთში ახლა კი ეკა მიშულაძე დაწერს მთავარი სიახლეები. Ქართული ფოლკლორის მითვისების კიდევ ერთი მცდელობა და მორიგი რუსული ტყუილი. გავლენიან ფრანგულ გაზეთ ფიგაროში ქართული ხორუმი სამხრეთ რუსულ ცეკვად არის მოხსენიებული. ამ განცხადება სტატიაში მაისეევის ბალეტის წარმომადგენელი ვლადიმირ ოზერიანსკი აკეთებს. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც ქართული ფოლკლორის ტრადიციებისა და სამზარეულოს გაყალბება ხდება. ქართული ჩაკრულო, ვეფხისტყაოსანი ანსამბლები რუსთავი და ერისიონი, ასევე ღვინო, აჯიკა და ჩურჩხელა რუსულ ან სხვა ერის კულტურულ მემკვიდრეობად არაერთხელ გაუსაღებიათ. თბილისში თვლიანობ რუსეთ ის პოლიტელიტის გარკვეული წრეები მოსკოვში პოლიტიკური და სამხედრო ოკუპაციის პარალელურად საქართველოს კულტურულ ანექსიასაც ცდილობენ. რუსი ექსპერტები კიდევ უფრო შორს მიდიან და საქართველოს კუთხეებს ცალკე ეთნოსებათაც ყოფენ. თამარ ურუშაძე გიამბობთ. ქართული ისტორიული ძეგლების ეკლესია მონასტრების ჩაკრულოს ხვანჭკარას, ბორჯომის ტრადიციული ქართული კერძების, სუხიშვილების და ერისიონის ქართული აფიშების შემდეგ ამჯერად რუსები ხორუმს იპარავენ. ქართული გენეტიკური კოდის სიმბოლოდ აღიარებული უძველესი ქართული საბრძოლო ცეკვა იგორ მაისეევის ბალეტის საგასტროლო აფიშეზე რუსულ ცეკვად მოიხსენიეს. Igor Maisevma dadga aჭარული ცეკვა, აჭარაკი რუსეთის სამხრეთია. ცეკვაში ნაჩვენებია მე-7 და მე-8 საუკუნეების საბრძოლო სცენები. Ცნობილი ქორეოგრაფის საბალეტო დასი მალავს, რომ ხორუმი ქართული ცეკვა. აფიშაზე ხორუმის გვერდით სხვა დადგმებიც მოხდა. ყველა სხვა შემთხვევაში საავტორო უფლებათა ცეკვების წარმომავლობის შესახებ ინფორმაცია დაცულია. მაგალითად, გოპაკი, რომელზეც მითითებულია, რომ ის უკრაინული, ასევე მოლდოვური, პოლონური და სხვა ნაციონალური ცეკვების შემთხვევაშიც. მაისევი საბალეტო დასი საფრანგეთში გასტროლს იწყებს მათი პროგრამა ფრანგულმა გაზეთმა La Figaro-მ დაბეჭდა, სადაც ასევე მითითებული არ არის, რომ ხორუმი ქართული ცეკვაა. ქართულმა თვისტომ ფრანგულ გამოცემას საპროტესტო წერილი გაუგზავნა. საფრანგეთში მცხოვრებ ქართველთა სათვისტომოს წევრები შეძრა გაზეთ ფიგაროში მოისეევის ბალეტის შესახებ გამოქვეყნებულმა სტატიამ. სტატიაში ამ დასის რწმუნებული ვლადიმერ ოზერიანსკი დიდი რუსის რიტორიკით რუსეთს მიაკუთვნებს დამოუკიდებელი ქვეყნების, განსაკუთრებით საქართველოს ცეკვებს და ტრადიციებს. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ 20 წელი გავიდა და ეს რიტორიკა კვლავ გრძელდება. Სიცრუეა იმის თქმა, რომ თითქოს ეროვნებებმა, რომლებიც ყოფილ საბჭოთა კავშირში შედიოდნენ, დაკარგეს ტრადიცია. ცეკვა ხორუმის სამხრეთ რუსეთის ცეკვაა. ესეც მორიგი სიცრუეა. თხოვთ ეს წერილი მისაწვდომი გახადოთ თქვენი მკითხველისთვის. პატივისცემით ქართული სათვისტომოსთა მჯდომარე ოთარ ზურაბიშვილი. ოთარ ზურაბიშვილი მოამბესთან ინტერვიუში ამბობს, რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა, როცა რუსეთი ქართული ეროვნული და ნაციონალური კულტურის ფოლკლორის იგნორირებასთან ერთად მის მითვისებასაც ცდილობს. საფრანგეთში რამდენიმე ასეთი შემთხვევა ახსოვთ.
Horumi aris da, nachseni aris, rugurts, tukat arakartuli cekua, uprozorit rusuli cekua. Da vechdili gazeti da, vermo ixneboda, ekhla ikneba tu ara amaze gakhmaureba da pasuqs albat miwirebt. Ერისიონის სამხატრო ხელმძღვანელი თვლის, რომ ეს საქართველოს წინააღმდეგ მიზან მიმართული კამპანიის ნაწილია. ქართველი ქორეოგრაფები მაისევს პირადად იცნობდნენ. Ამბობენ, რომ მათმა მოსკოველმა კოლეგებმა ყველაზე კარგად იციან რა არის ქართული ცეკვა და ვისია ხორუმი. Შეიძლება ჩიკა და ხასანოგურა გავდეს ერთმანეთს. აი ისე გავს ხორუმი იმას აკეთებს. მაისევს ცეკვას, მაისევი თვითონ. იმდენად წყვიანი იყო და არის, რომ ქართველები თუ არ ყავდა იქ Cartul se cuvânt, arăvi s-a răsăcut. Eșo, când s-a cutre buliau, mă mici, ce mi-a cuvânt mai mult spune liese. Câți la bara copdarom? Ertha deți, rasa zvergau că eș cartul se cuvânt, mai se vise n-a cuvânt mi-a găunu. Și urat scopa, și urat scopili var, mă rogurs profesionali, și urat scopi ce mi-a cuvânta, și urat scopili a teli halchi, amas vins gaigeps, este că zâlent sud reacția mogoba amas. Cartule bine, ai chorumit, simgarit a chorumit, îți scapdem zolas. Eș uzuelesi, țueni, ai zeglia cartul se cuvânt. Zegli, arar se bosro, vegat sam chuen amaze, taguits qosis ro aise, me namdulat geunevit ro, es ari stari azri. Kartuli mkhare tvlis rom Rusati anti-kartul kampanias, kartuli kulturuli memkvidreobis mitvisebis mtsdelobit ganakrtsobs. Sharlatane vints amas amtkitsers, absolutorat komikuri personazhia da imsakhurebs aseve ogulobel qopas, uquratqebobas, ano ignorirebas. Ra cheheba Zogadat aset mitvisebebs, rasats koni adgili, bunebrevi amas upirispirdeba sakhemtsipo kompetentur doneze da im doneze rom vtkvat sametsniero tsreebshi ar moxtes raime eseti falsifikatsiis damkvidreba, rogorc vtkvat istoriuli faktis ar sametsniero shekhedulebis. Хоть мы отходи музыкальный зома. Хорумис уникальный ритм, რომელიც მსოფლიოში განუმეორებელია. Ითვლება, რომ საბრძოლო ცეკვა საწყის აჭარის რეგიონიდან იღებს. Პირველად ქართულ საბრძოლო ცეკვას ძველი წელთაღრიცხვის მეოთხე საუკუნეში ცნობილი ბერძენი ისტორიკოსი ქსენოფონტე აღწერს. Მეცნიერები თვლიან, რომ ცეკვა კიდევ უფრო ძველია, ამას კი იმ ექსპონატების მოხატულობა ადასტურებს, რომლებიც საქართველოს ტერიტორიაზე ანაპოვნი. მერვე, მეშვიდე და მეოთხე მეორე საუკუნეები დათარიღებული თიხის და ვერცხლის ჭურჭელზე აღბეჭდილია მონადირეთა ფერხული, სცენები ხორუმიდან, რომელიც დროთა განმავლობაში საბრძოლო ცეკვაში გაერთიანდა. Მისი დრამატურგია საინტერესო ძალიან. დღესდღეობით როგორც ის არსებობს ქართულ ხალხურ ქორეოგრაფიაში. Ანუ ნახოთ აბა დავუკვირდეთ დასაბანაკებელი პირველი დასაბანაკებელი ადგილის მოძებნა, ანუ ჯარის მებრძოლების დასაბანაკებელი ადგილის მოძებნა. მეორე მტრის დაზვერვა. მესამე შებრძოლება. მეოთხე გამარჯვება. აი ეს სიუჟეტის ყველა კომპონენტი, რომელიც ცეკვა ხორუმში არსებობს, აი ეს მთლიანი ბრძოლის სცენის ამსახველი უნდა იყოს. საქართველოს ეროვნული საგანძურის მითვისებას, ტრადიციული კერძების, დარეჯანის სასახლის ევრორემონტის და მოსკოვში ბაგრატიონების უძველესი საფლავების განადგურების პარალელურად რუსული კამპანია იცებ აქტიურად გრძელდება საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე, სადაც ოკუპანტების გადაწყვეტილებით ქართულ კულტურულ და ისტორიულ ძეგლებს მიზანმიმართულად ანადგურებენ და ცვლიან იმისთვის, რომ საქართველოს ტერიტორიაზე ქართული კვალი წაშალონ. Ევროპულმა პოლიციამ ევროების გაყალბების კიდევ ერთი საქმე გახსნა. Დაკავებულია დანაშაულებრივი ქსელის 25 წევრი. Სპეცოპერაცია ესპანეთში ჩატარდა. Მადრიდის გარეუბანში სამართალდამცავებმა 2 მილიონზე მეტი ფალსიფიცირებული ევროს ბანკნოტები და დოკუმენტები ამოიღეს. Ყალბი ფული ევროპის 20 ქვეყანაში გადიოდა. ესპანურ ბლოგებზე გავრცელებული ინფორმაციით, დაკავებულთა შორის შესაძლოა ქართველებიც იყვნენ, თუმცა საქართველოს საელჩო ამ ფაქტს ჯერჯერობით არ ადასტურებს. Რამდენიმე ხნის წინ მსგავსი დანაშაულებრივი ქსელი პოლონეთშიც აღმოაჩინეს. Ევროკრიმინალის დეტალებზე ლიკა ხურციძე საუბრობს მოამბის პირდაპირ ეთერში. ლიკა, დაფიქსირდა თუ არა საქართველოში ყალბი ბანკნოტების შემოდინება?
Ecarat ce e heba, al banc notebs rogurt sa atschada pensia cartul lășit amțelizgan malobașim holod uci urmuzdat evroianic albi banc notearis da pixire bulitumca e sararis sagangașo pacti sagangașo pacti aris istrom europoliția soplios uckve anașivara udobstrom iskseli al banc notebs hidida de amdroi stuis europeli samartal damcebi para udobenrom urmuci milioni euros albi banc noti realizeba uke muachtina de anașa ulebre maxelma isini aseve atschada Benom Europis garda, შესაძლებელი არის ყალბი ევროები ამერიკაში ძგადიოდეს გასაყიდად, სადაც მათი ღირებულება, რა თქმა უნდა, ნაკლები არის, თუმცა ამით დანაშაულებრივი ჯგუფის წევრები საკმაოდ დიდ მოგებას იღებდნენ. Una terra mo al Adriatica, una basta. Დანაშაულებრივი ქსელის 25 წევრი ევროპოლიციის ოფიცრებმა პირდაპირ ქუჩებსა და სახლებში დღისით აიყვანეს. Მასშტაბური ოპერაცია ევრობანკნოტების ფალსიფიკატორების წინააღმდეგ ამჯერად ესპანეთში ჩატარდა. მადრიდის გარეუბანში მათ მიერ დაქირავებულ ბინებში სამართალ დამცველებმა უპრეცედენტო რაოდენობის ყალბი ევროკუპიურები, ნაკურდალი, ნივთები და დოკუმენტები ამოიღეს. დაკავებულთა შორის შესაძლოა იყვნენ ქართველებიც, ინფორმაცია ამის შესახებ ესპანურ ბლოგებზე გამოჩნდა. Დაკავებულთა შორის არიან ქართული წარმომავლობის პირებიც. Პოლიცია მათი ჩხრეკისას 10 ყალბი პასპორტი და 50 ევროს ნომინალის ათობით ყალბი კუპიურა აღმოაჩინა. ყველა ეჭვმიტანილი დაკავებულია. Ბლოგერების ინფორმაციით დაკავებულ ქართველებს ყალბი პასპორტების გარდა ბინაში სავარაუდოდ ნაკურდალი ნივთებიც აღმოუჩინეს. ინფორმაციას ქართველების დაკავების შესახებ ჯერჯერობით ვერ ადასტურებენ საქართველოს საელჩოში ესპანეთში. მათი განცხადებით ოფიციალური ინფორმაციით ესპანელ სამართალდამცველებს ქართული მხარისთვის ჯერ არ მიმართავთ. ჩვენ საკონსულო ორი გვაქვს ესპანეთში, მადრიდში და ბარსელონაში და ორივე გამონა შემოწმეს ამ წუთში. Amaze veraner komentas ver gavaketet pasus ver gaktsent ro davtsumundebi da shevamotsmot qolapes pasus shende gaktsent Ევროპოლის ოფიციალურ ვებგვერდზე განთავსებულ ინფორმაციაში წერია, რომ სპეცოპერაციის ამ ეტაპზე სამართალ დამცველებმა 2 მილიონ ნახევარი ევროს ნომინალის ყალბი ბანკნოტები ამოიღეს. დასაჭრელად გამზადებული 50 და 500 ევროს ნომინალის დასტები პირდაპირ ყუთებში იყო მოთავსებული. ბანკნოტები მაღალი ტექნოლოგიებით მზადდებოდა. არაკანონიერ სტამბებში სამართალ დამცველებმა ჰოლოგრამიანი რულონები და სხვადასხვა ფერის საღებავებიც აღმოაჩინეს. ეს არის უპრეცედენტო ოპერაცია. დანაშაულებს ყველაფერი კარგად ჰქონდათ. Organizebuli, qalbi evroebis garcheva namdvilisgan spetsialistebsats ki gauchirdebodat. Ევროპელი სამართალდამცველების ინფორმაციით ესპანეთში დამზადებული ფალსიფიცირებული ბანკნოტები სპეციალურ კურიერებს სარეალიზაციო ჩანთებით და სხეულზე შემოკრული იტალიაში გადაჰქონდათ. საიდანაც ყალბი კუპიურები ევროპის 20 ქვეყნის მიმოქცევაში ხვდებოდა. ყალბი კუპიურების ფასი ნომინალის მეოთხედი იყო. გამოძიება ვარაუდობს, რომ საერთო ჯამში დამნაშავებმა 40 მილიონზე მეტი კუპიურა დაამზადეს და გაყიდეს. ჩვენ ვარაუდობთ, რომ ამ ორგანიზებულ ჯგუფს რამდენიმე ლიდერი ყავს, რომლებიც ყალბი კუპიურები დიდი პარტიების რეალიზებას ახდენდნენ. სპეცოპერაცია რამდენიმე ეტაპად ჩატარდა, თუმცა ჯერ კიდევ არ დასრულებულა. იატა ქვეშა სტამბები ჩვენი ვარაუდით მინიმუმ ორ ქვეყანაში კიდევ ექნებათ. სპეცოპერაციის პირველი ეტაპი ევროპელმა სამართალდამცველებმა ვარშავაში ჩაატარეს, სადაც საცხოვრებელი სახლის სარდაფში მოწყობილ სტამბაში 2 მილიონი ევროს ნომინალის ყალბი ბანკნოტები აღმოაჩინეს. მაშინ პოლიციამ დანაშაულებრივი ჯგუფის 11 წევრი დააკავა. პირველ სქემაში ყალბი ფულის რეალიზება უკრაინის გავლით ხდებოდა. ჩვენებებიდან გამომდინარე, ვარაუდობთ, რომ 2 მილიონზე მეტი ყალბი ბანკნოტის რეალიზება ევროპის ბაზარზე სწორედ ევრო 2012-ის დროს იყო დაგეგმილი. Მაღალი ტექნოლოგიით დამზადებული ყალბი 50 ევროს ნომინალის კუპიურები საქართველოშიც დაფიქსირდა. ეროვნულ ბანკში შესამოწმებლად 20-ზე მეტი კუპიურა შევიდა. ყველა მათგანი ყალბი აღმოჩნდა. 50 ევროს გარდა ეროვნულმა ბანკმა მაღალი ტექნოლოგიით გაყალბებული 20 და 200 ევრო კუპიურებიც ამოიღო. 500 ევროს ღირებულების ყალბი ბანკნოტი საქართველოში არ დაფიქსირებულა. ევროპოლიცია კი არალეგალური სტამბების გამოსავლენად სპეცოპერაციას ევროპის მთელ კონტინენტზე აგრძელებს. არ არის გამორიცხული სამართალდამცები საქართველოში აღმოჩენილი ბანკნოტებითაც დაინტერესდნენ. Ევროპოლიციის ოფიციალურ გვერდზე განთავსებული ინფორმაციის მიხედვით ევროპელი სამართალდამცველების კვალი დანაშაულებრივმა ჯგუფმა სკანდინავიის ქვეყნებზე გაიყვანა და სავარაუდოდ სწორედ იქ ჩატარდება შემდეგი სპეცოპერაციაც. ლიკა ხურციძე საუბრობდა მოამბის ღია ეთერში. Დიდი მადლობა ლიკა.
Rusi xalqis motxonebi dges Kremlis liderma sakutar initsiativebat gaasagam. Tavrobisadvi Medvedevis qovelzliur mimartvashi qvela is motxona shevida, rasats xalqi bolodro saprotesto aktsiebs uzqnis. Kveqnis pirlma pirma dges demonstrantebs sheuratsqoba kidev ertkhel mieqena da ekstremistebat da provokatorebat moixsenia. Internet gverdebze Medvedevis mimartvas mtsvave kritika ukve moqva. Rusetis paralelur realobashi ki 24 dekembris aktsiisatvis mzadeba gzeldeba. Khalakebshi saprotesto gamosvlebi artsqdeba. Saqoveltao aktsiashi monatsileobis survili socialur kselebshi 70000 ადამიანმა გამოთქვა. საბჭოთა კავშირის სიმნი და მედვედევის ერთსაათიანი გამოსვლა რამდენჯერმე უადგილო ტაშით შეწყვეტილი. Kremlis lideri მთავრობის წევრების და დუმის დეპუტატების წინაშე ყოველწლიური მიმართვით პრეზიდენტის პოსტზე უკანასკნელ და ერთითვის დაგვიანებით წარსდგა. Საკუთარ შეცნობების ნაცვლად კრემლის ლიდერმა დიდარბაში ხუძირეულ საკანონმდებლო ცვლილებაზე და 20 საკითხზე ისაუბრა, რომელმაც რუსეთი რადიკალურად უნდა შეცვალოს. Სანაც დარჩენილი ბოლო 4 თვის განმავლობაში, მაშინ როცა მედვედევს 4 წლის განმავლობაში მნიშვნელოვანი ცვლილებები არც ერთხელ არ გაუტარებია. Დღეს რუსი ხალხის პრეზიდენტს არ საყოველთაო აქციები დარჩენია ყურა ღების მიღმა, თუმცა კონსტრუქციული ტონის ნაცვლად კვლავ აგრესია გამოიყენა. Საპარლამენტო არჩევნების შედეგებთან დაკავშირებით ყველა შესაძლო განცხადება გაკეთდა, როგორც ქვეყანაში, ასევე მის საზღვრებს გარეთ. ვიღაც კმაყოფილია, ვიღაც სრულიად უკმაყოფილო, მაგრამ ეს ასე ხდებოდა წინა არჩევნებზეც და მომავალში ასე მოხდება. Ადამიანებს აქვთ უფლება გამოთქვან თავიანთი მოსაზრება და ეს უფლება დაცულია კანონით. Მაგრამ რუსეთის მოქალაქეებით მანიპულირება, მათ შეცდომებში შეყვანა და შუღლის დათესვა საზოგადოებაში მიუღია. Ჩვენ არ მივცემთ პროვოკატორებს და ექსტრემისტებს იმის უფლებას, რომ საზოგადოება ავანტიურაში ჩაითრიონ. Მაშინ როცა რუსეთში ალკოჰოლიზმითა და ნარკომანიით ახალგაზრდების დიდი რაოდენობა იღუპება და სკოლებში მოსწავლეების რაოდენობა კლებულობს, მედვედევი განათლების სისტემის წარმატებულ რეფორმებზე საუბრობდა. სახალხო დავალიანებების უმუშევართა რაოდენობის ზრდის და რუბლის გაუფასურების ფონზე ქვეყნის წარმატებულ ეკონომიკურ კურსზე. გაყალბებული არჩევნების პრობლემების მიუხედავად, მან ახალ საარჩევნო ინიციატივაზე გამახვილა ყურადღება, რომელმაც წარმატებული შედეგები უნდა გამოიღოს. კრემლის პირველი პირის ბოლო გამოსვლას სოციალურ ქსელებში იმდენად ნეგატიური შეფასება მოყვა, რომ რამდენიმე ვებგორდის მუშაობა დროებით შეჩერდა. ექსპერტები კი მედვედევის სიტყვას კრემლის ერთ-ერთ ყველაზე დიდ შეცდომად მიიჩნევენ. ხელისუფლების მთელი ეს უმსგავსოება აღძრავს კონკრეტულ გრძნობებს და ერთმნიშვნელოვნად არა ამ რეჟიმის სასარგებლოდ. Medvedevმა თქვა, მედვედევი დაკპირდა ხალხო და ვინ იქნება ხვალ მედვედევი? სისულელეები ჩვენ ხალხს ჩვევია. მედვედევმა იმდენი დაპირება გასცა, ორი სიცოცხლე არ ეყოფა შესასრულებლად. Ეს იყო ყველაზე სუსტი გამოსვლა და კრემლის პოზიცია, მათ შორის რაც აქამდე მომისმენია. უთუ მართლაჟერა მედვედევს, რომ 10 წლეულების გასაკეთებელს 4 თვეში მოახერხებს. თანაც ვინ არის მედვედევი? პუტინის მარიონეტი, რომელიც უკოლოდ გახრება პოსტიდან წასვლის შემდეგ. დღეს კიდევ ერთხელ გამოჩნდა, რომ ხელისუფლება კუთხეშია მოქცეული. Სწორედ წარმატებულ რეფორმებზე საუბარი მედვედევს დღეს მოსკოვში თოვლის გამწმენდი მანქანების მძღოლების გაფიცვის ფონზე მოხდა. მუშები სახელფასო დავალიანების დაფარვას ითხოვდნენ. თავრობის სახლის მიმდებარე ტერიტორიაზე კი საპროტესტო გამოსვლები არ წყდებოდა, რომელიც პოლიციამ ძალის გამოყენებით აღკვეთა. 80000-მდე გაიზარდა 24 დეკემბერს დაგეგმილ აქციაში მონაწილეთა რაოდენობა. დემონსტრაციების ორგანიზებისთვის ქველმოქმედების სახით თანხების გროვდება. ამ დრომდე 1.200.000 რუბლი უკვე ჩაირიცხა საერთო ფონდში. შენატანების ოდენობა განსაზღვრული არ არის. ოპოზიციურ არხებზე კი შემდეგი შინაარსის ვიდეო რგოლები გაჩნდა. ჩისტეე პრუდიზე 5000 კაცი, ბალოტნაეს მოედანზე 50000. რამდენი ვიქნებით პროხოროვის მოედანზე? Tu imes gonia rom khalkhi opozitsiam gamoiqana kuchashi zalian tsdeba mosakhleobas tavat khelisupleba maizula khma amoego 24-is shekrebit qolam vitsit rom archevnebis shedegebi ar gaukhneba magram chven chven satkmos autsilebad vitqit miukhedavat devnis dashinebis da zaladobisa es am tavari ეს ცნობილი გახდა, რომ პოლიტიკური კრიზისის გამო კრემლი მნიშვნელოვან საკადრო ცვლილებებს იწყებს. კრემლის ადმინისტრაციის უფროსის მოვალეობის შემსრულებლისთვის უნდობლობის გამოცხადების შემდეგ პუტინის ინიციატივით ხელმძღვანელის პოსტზე ყოფილი ძალოვანი სერგეი ივანოვი დაინიშნა. სპეცსამსახურების თანამშრომელი, უშიშროების საბჭოს ყოფილი მდივანი და ასევე თავდაცვის ყოფილი მინისტრი, რომელიც ბოლო პერიოდამდე ვიცე-პრემიერის პოსტს იკავებდა.
Gudaitz Osaubari Mazetram, Ceskos Tamjdomare, Churov Saheli Suplopartia, Edina Erasias, Ertertii lideri de opili speakeri Boris Grizlovici, Anatsulis, Medvedevis Brzane Bidgatau Subda, Tavdat Swiss Minister Serdzukovis Pirveli Moadgine, Kremšitsula Bebiski Dev Ahal Seria, Selo Debian, Mosahleo Bashiki Heli Suplebis Martukma Opile Bakideu Proizer Deba, Varaudobeno Marto Moskovis Kuchepši, Ordreši, Asobitate Sia Damian Gamova, Severogor Truseti Swakala Kepši. Qazaqetis mtavroba datmobebze midis ofitsialurma astanam Janaozenis mavlenebis gamozebisatvis gairos ekspertebi miizvia samsakhurebidan datkhovnil navtob gadamamushavebeli kapnis tanamshonlebs ki prezidentma Nazarbayevma samushao adgilebze dabrunebis piroba missa mtavrobis mkhridan kompromisi dges internetshi gavtselebul video masalas moqva kadrebshi kargachans rogor iqenebs politsia demonstrantebis tsinaagdet ts sasxrol iaraqs adgilobrivi ekspertebis azrit areulobebis gamo qazaqetis usaptkho kveqnis imits seriozuli saptkhe emukreba. Video romelit qazaqetis mokhalakeebma YouTube-ze atvirtes khalak Janaozenshi 16 dekembris mouvlenebs asakhavs. Kadrebi mobiluri telefonit aris gadagebuli. Videoshi ori khalbatoni qazaqhurat laparakobs. Isini khmamaghali emotsiebit khvdebian mat toalzin garet mimdinare zalaldobis fakteps. Videoshi tsetsqtsasroli iaraqis khmaismis da kargachans rogor khotsaven spetsrazmelebi kuchashi demonstrantebs. Panika daiqo srolis khmaismoda chven moedanze videkit moulodnelat ხალხმა გაქცევა დაიწყო, ისინი ყვიროდნენ და გარბოდნენ. მეც ვცადე გაქცევა, მოულოდნელად სროლის ხმა გავიგე. ტყვია მუცელში მომხდა, შემდეგ თავში. მას შემდეგ აღარაფერი მახსოვს. Qazaqhebis opozitsiis tsevrobi da momitingeebi mtavrobas sisxliani darbevis garda daghupulta raodenobis damavashits adnashauleben. Mati tmebi skhorpli imaze gatsilebi didia vidri amas ofitsialuri strukturebi atsxadeben. Qazaqhebis mshomolta gaertianebis lideris informatsiit realurad ara 15 aramet 70 adamiania mokluli dajchulta ritsqi 800-amdi aghzebs. Is rom demonstrantebi klinikashi tsetsxlans roli tsrilobebit miiqanes amas ekimebits adastureben. Ჩვენთან ძალიან ბევრი ადამიანი მოიყვანეს, მათგან რამდენიმე მდგომარეობა ძალიან მძიმეა. Ჩვენ დაახლოებით 10 ადამიანს ოპერაცია გაუკეთეთ. მათი მდგომარეობა ახლა სტაბილურია. ქვეყნის მთავრობა საკუთარ სამართალდამცველებს ამართლებს და ამბობს, რომ მათი პროვოცირება მომიტინგეების ბრალი იყო. ამის მიუხედავად პრეზიდენტი ნაზარბაევი დათმობებზე მიდის. რეგიონში შექმნილ ვითარებაზე მან საგანგებო სხდომა დღეს ქალაქ აქტაუში ჩაატარა. მედიისთვის ცნობილი გახდა, რომ ნაზარბაევმა თანამდებობიდან ქვეყნის ორი სხვილესი სახელმწიფო ნავთობკომპანიის ხელმძღვანელი და დასავლეთ რეგიონის ადმინისტრაციის უფროსი დაითხოვა. პრეზიდენტმა 16 დეკემბრის მოვლენების გამოძიებაში გაეროს ექსპერტებიც მოიწვია, მენავთობეებს კი სამსახურით უზრუნველყოფას დაპირდა. Требования рабочих на сегодняшний день рабочие ხალხი ქუჩებში ისევ გამოვიდა. მათი მოთხოვნა დღეს ხელფასების გაზრდა ან სამუშაო პირობების გაუმჯობესება აღარ არის. ისინი მომხდარის გამოძიებას ითხოვენ. მათ აინტერესებთ ვინ და რატომ ისრო და მშვიდობიანი მოქალაქეების წინააღმდეგ. ისინი გამოძიების დაწყებას ითხოვენ. Qazaqhetis svadasva khalakebshi aktsiebi ukve erti qvira agrzeldeba. Kveqanashi isev sagangebo mdgomareoba. Kuchebshi spetsnazia mobilizebuli, romelits ukmaqopilo mosakhleobis mtsire demonstratsiebsats ki arbevs. Miukhedavad imise, rom politsiam dakavebulta gamosheba daiqo, patimrobashi ateulobit adamiani amdromderchcheba. Qazaqhebis protests adglobrivi ekspertebi kveqnis dasavlet regionshi arsebuli tsime sotsialuri fonit khsnian. Mati shebasebit dasavlet qazaqhetshi naftobidan miigebuli simdidre ქვეყნის საჩვენებელ დედაქალაქ ასტანაში მოდერნისტული შენობებისა და სასახლეების აშენებას ხმარდება, როცა თავად ამ რეგიონში საბჭოთა პერიოდის სიღარიბია. ექსპერტები ამბობენ, რომ არაბული გაზაფხულის გამეორება ყაზახეთში გამორიცხულია, თუმცა ბოლო მოვლენებმა მსოფლიოში 18 ადგილზე მყოფ ნავთობმწარმოებელს უსაფრთხო ქვეყნის იმიჯი შეურყია. Ეს იყო მოამბის მთავარი თემების მხოლოდ პირველი ნაწილი. გლოვის მეოთხე დღე ჩეხეთში ლევან ჯავახიშვილი ვრცლად ამ და სხვა ამბებით. Ეგაკრემმა კიდევ ერთი არადიპლომატიური ნაბიჯი გადადგა ვასლავ ჰაველის გარდაცვალების გამო ჩეხ ხალხს დემოკრატიული მსოფლიოსგან განსხვავებით. პუტინ მედვედევის დუეტი არ უსამძიმრებს. სამაგიეროდ მოსკოვს არ დავიწყებია ჩრდილო კორეის დიქტატორი კიმ ჩენ ირი კორეელი კომუნისტისა და ბელადის გარდაცვალების შემდეგ ფხენიანს პუტინმაც და მედვედევმაც პირადად მიუსამძიმრეს. პრაღაში კი ჩეხეთის პირველ პრეზიდენტს მეოთხე დღეა გლოვობენ სამოქალაქო პანაშვიდზე. ათასობით ადამიანი მიდის ვასლავ ჰაველის ცხედარი პრაღის მთავარ სასახლეში გრაჩი გადაასვენეს. ქეთევან ქარდავა საუბრობს პრაღიდან მოამბის.
Kremlis Dumili, Václav Havel, Gerda Tsualebis, Shemdek, Chechechim, Jelobis, Sagani, Gahta, Akaurebi, Ambo, Ben Romat, Ukoyak, Sakamaris, Sabuzueli, Rom Gamoitan, Daskuna, Turadamuk, Ide Bulebax, Rusetis, Amjam, Del Helisuflebas, Mati Kornis, Olas, Did Patriotis, Da Asevet, Hausuflebis, Da Democratis, Atus Mevzoli, Václav Havel, Smimart, Tres Gautselda, Chechechechi, Arasam Tarobo, Organizatie Bismir, Kaketebuli, Special Urigans, Hadebat, Sadat, Seria, Rom, Chechi Halchi, Veraz Roshe, Gueba, Rusetis, Amdamuk, Ide Bulebas, Erzot, Impact, Rom, Misam Zimrebis, Ros, Matam, Kuirashi, Prioritate, Mianiches, Dictators, Da Ara Adamianis, Uflebis, Atus Mevzol, Václav Havel. Amusarom, Rusetis, Rigit, Mokala Kebs, Gans Hoebuli, Damuk, Ide Bulebab, S. Chance, Matmir, Special Ura, Chekmil, Saiti, Dan, Václav Havel, Memory Ru, Sadat, Putinis, Adamedeus, Mocila, Amda Gebi, Chek Halks, Sam Zimarsus, Hadeben. Chechetis prezidents glaubs da Chechakh susam zimrebs qvela Rusetis gamoklebit. Tazershi soplio liderebtan Havelis qopil da mokmet kolegebtan ertad Rusetis sakhelit kholot Medvedevis mier Chechetchi gagzavnili kveqnis ombudsmeni ikneba. Sasakhleshi gaxsnil samglovia ro tsignsats Rusetis elchis charazeri daaqdeba. Arts Dmitri Medvedevs, arts Vladimir Putins da arts Sergei Lavrovs. Sajaro gatskhadeba Havelis daqupvaze ar gauketebia. Celebis manzilze Chechetii da Poloneti ertim khares iqo, Rusetin meorem khares. Vis daavitsqdeba rats moxta Pragashi, rusuli tankebi da rusuli okupatsia. Es nishnavs rom Ruseti aghikmeboda rogorc mteri, chveni kveqnebis gaertianebis mteri. Chechetii Václav Havels soret imitom afaseben rom bolomde iqo printsipuli Moskovis mimart. Chechebitsvis tragedia Havelis gardatsvaleba, is rom Rusetis mtavroba ak ar ikneba, es mkhod Kremlis problema. Media Cerstrom Václav Klaus Marusetism Taurobi Sahelit diplomatiuri Tsaroebit Cerili Mirotumca Am Cerili Shinarsi Argahbaurebula Chechetis Mokmet President Rus Kolegastan Kargi Urtiertobaks Klaus Mamedvedevi Meoreb Sopliomis Dasrulebis 65 Clis Jubileze Pragashits Miigo Rus Lidertan Shekhvadris Suruili Mashin Havels Ratkmaunda Argamoukhatavs Akhalgazrdobidan Moqolebuli Disidentobis Celebshi Da Shemdegats Qvelaze Metad Rasats Haveli Ebzoda Sabchota Martveloba Kommunizmi Da Kommunisturi Ideologia Iqo Chechetsa Da Rus Chiaris urtiertoba qualtvis iqo zalyan rtuli da es tsarsulidan gamomdinare xteboda. Qualsatvis tsnobilia rom Václav Havelis iqo adamiani romelits ibzoda Chechetis Respublikis damoukidablobistvis. Prezidentobis dros mas arasodes khonia kargi urtiertoba Rusettan. Isi tsnobilia rom akhlandeli prezidentis opozitsiashi iqo da simartle gitrat mikvis rom ekhla Ruset Chechetis urtiertoba kargia. Bolo 50 tslis ganmolbashi Ruseti Chechetistvis mteri iqo. Bolo tlebshi Haveli arushebda shans rom Putini Medvedevis mtavroba ar gaekritikebina. Haveli მაღალ განცხადებებს აკეთებდა და რუსულ ოკუპაციაზე სუვერენული სახელმწიფო საზღვრების ძალისმიერი მეთოდებით შეცვლაზე საუბრობდა 2008 წელს თითქმის არ ყოფილა არც ერთი ინტერვიუ სადაც მას რუსეთზე არ უსაუბრია თქვენ ცოტა ხნის წინ ისაუბრეთ რუსეთიდან მომავალ საფრთხეზე ფიქრობთ თუ არა რომ სოფლიოს უნდა ეშინოდეს რუსეთის მე არ ფიქრობ რომ ვინმეს ვინმესი უნდა ეშინოდეს უნდა შევქნათ ისეთი მსოფლიო სადაც არავის ერთმანეთის არ შეეშინდება რუსეთიდან მართლაც საკიფათო სიგნალები მოდის მე ასე ვიტყოდი რუსეთთან უნდა ვითანამშრომლოთ მაგრამ მხოლოდ ერთი პრინციპის გათვალისწინებით ეს არის თანამშრომლობის დროს ჩვენი ქვეყნების თანაფარდობა წინააღმდეგ შემთხვევაში პარტნიორობა არ გამოვა Haveli არ გაჩუმებულ არც მაშინ, როდესაც 4 დეკემბრის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ჩეხეთის პირველმა პირმა ჩატარებული არჩევნების გამო კოლეგების რუსეთში არ გააკრიტიკა. Haveli's ბოლო ღია წერილი არჩევნების საკმაოდ მწვავე შეფასებით რუსულ ნოვაე გაზეტაში გამოქვეყნდა. Რუსეთის გასაკრიტიკებლად აირჩია გაზეთი, რომლის 7 ჟურნალისტიც რუსულ რეჟიმს ემსხვერპლა. Rusetis martul business mafias mkholod pretenzie sheizleba khondes demokratiaze. Rusetis politikuri sistema aris nazavi zveli stereotipebis. Rusul opozitsias gamogvizebashi didi roli ekisreba. Opozitsia unda gaertiandes chamoaqaliban mtavroba da uxsdan tavisi programa khalks. Misiwe Anderzi shesapamisat Václav Havels khol pirveli meuglis gverdit dagrzalaven. Adglobrima mediam ramdenime twistin gadagebuli foto gamoakveqna sadats Haveli jurnalist tavadachvenebs saplavze im adgil sadats misi initsialebi daitsereba. Arkiv Shemorcha samoqarulo kamerit gadagebuli es kadrebi sadats Haveli pirvel meugles'tan Olgastan ertad dasasveneblat imqopeba. Olga 96 წელს სიმსივნით გარდაიცვალა. Ის ყოველთვის მხარში ედგა მეუღლეს დისიდენტობის წლებში. Olgas გარდაცვალებიდან 1 წლის შემდეგ Havelma ჩეხმსახიობზე 17 წლით უმცროს დაგმარზე იქორწინა. დაგმარი იყო სიცოცხლის ბოლო წუთებში სწორედ Havel-თან ერთად. Havels არც ერთი ქორწინებიდან შვილი არ ყოლია. Საკუთარ ქალიშვილად ყოველთვის მოიხსენიებდა მეორე მეუღლის შვილს, რომელიც პრაღის სასახლეში ახლა მისი ჭირის უფალია.
Cehuri presa dres paralelepsats avlebda Medvedevi Putinis politikuri oponentis Lech Kaczynskis gardatsvalebastan Dimitri Medvedevi Varshavashi Lech Kaczynskis dakrdzalvaze zalien did delegatsiastan ertats chavida tumsa rogorts presashi dres tseria mashin prezidents amistvis mizeznits khonda rom gaepanda am vizitit is echvebi romelits arsebobda Kremlis munatsileobaze aviakatastrofastan mimartebashi Kremlis gareshets havelis ojakhsats da cheh khalksats zalien beuri gulshematqivari qavs da es kidav ertkhal kargat gamochndeba khval pragashi rodesats soplio liderebi chamovlen malutketi ketevan kardava saugrovda pragidan moambis etershi დღეს ხუთშაბათია და ტრადიციულად 22 საათზე დიალოგი დავით პაიჭაძესთან პირველზე სტუმრობისა და თემების შესახებ გადაცემის ავტორი და წამყვანი მოამბის ღია ეთერში ისაუბრებს დავით საღამშვიდობაზე. საღამშვიდობის ლევან, ჩვენ გვეყოლება ერთი სტუმარი, ოღონდ საქართველოს უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე კოტე კუბლაშვილი. ჩვენ კრიტიკულად მოვიხილავთ 2011 წელს, როგორც წელს გარკვეული სიახლეების შემცველს საქართველოს სასამართლო სისტემისთვის და ასევე წელს რომლის მანძილზეც ძველი პრობლემები, ძველი შეკითხვები ძალაში დარჩა ამ სასამართლო სისტემის მიმართ. ასე რომ გვიყურეთ 22 საათიდან. დიდი მადლობა დავით წარმატებულით ეს გისურვებთ. მადლობთ. ბაკურიანში განახლებული საბაგირო გაიხსნა კოხტას მთაზე დღეიდან 1450 მეტრის სიგრძის საბაგირო გზა დამსვენებლებს და სამთო სათხილამურო სპორტის მოყვარულებს მოემსახურება. კოხტას მთის ფერდობზე სარეაბილიტაციო სამუშაოებისთვის საქართველოს რეკონსტრუქციისა და განვითარების კომპანიამ მილიონი ლარის ინვესტიცია განახორციელა. ტექნიკური გადაიარაღება თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად განხორციელდა სოფო ხანაშვილის რეპორტაჟი ბაკურიანიდან. Sliali zganța cu trebitki extremis, mocorul ebisus, cohta gora, irtirtuela, zesalvarel, sa sliali, trasa ditleba. Aha, santu, sathila murosezos, cohta gana hlebuli, sahitleba. თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი საბაგირო გზა და ტრასა აღდგენილია. რამდენიმე წლიანი ლოდინის შემდეგ სამთო სათხილამურო სპორტის მოყვარულებისა და პროფესიონალებისთვის კოხტა დღეს ოფიციალურად გაიხსნა. სარეაბილიტაციო სამუშაოებს საქართველოს რეკონსტრუქციისა და განვითარების კომპანია კოხტა მიტარბის სამთო სათხილამურო და ტურისტული კომპლექსის განვითარების გეგმის ფარგლებში რამდენიმე თვის განმავლობაში აწარმოებდა. პროექტის პირველი ეტაპი კოხტას პოპულარულ მონაკვეთზე 1450 მეტრიანი საბაგირო გზის გახსნით დასრულდა. Client განახლდა საბაგირო გზა, იგი დღესდღეობით პასუხობს უსაფრთხოების ყველა საერთაშორისო ნორმას. Ცხადია მოხდა ტრასის მოწესრიგება და დატკეპნა. Ასევე განახლებული არის კარგად ცნობილი ეგრეთ წოდებული ხიჟინა, რომელიც ასევე უმასპინძლებს დამსვენებლებს და მე ვფიქრობ, ეს ძალიან კარგი, საინტერესო და ლამაზი ტურისტული ცენტრი გამოვა და არის უკვე და ამ სეზონს ძალიან მხიარულად გაატარებენ დამსვენებლები ჩვენს კოხტა გორაზე. განახლებული ტრასა დღეს მოყვარულმა და პროფესიონალმა მოთხილამურეებმა უკვე გამოსცადეს. განსაკუთრებით ექსტრემის მოყვარულები აქტიურობდნენ, რომლებმაც ტრამპლინზე რთული სპორტული ილეთების დემონსტრირებაც მოახდინეს. Ძალიან მაგარია. Gaukualovis ძალიან მაგარია, ხეებში სრიალი ძალიან მაგარია და ეს ტრამპლინი ხო ვაფშე. Მეორედ ვარ პირადად მე კოხტა გორაზე და ძალიან მაყოფილი ვარ, ძალიან კაი მთაა. Gaukualovi არის ძალიან მაღალი ხარისხის, ძალიან მშრალი თოვლია და ანუ ფრისტაილერებს ძალიან მოგწონს ეს. ძალიან მაგარი მთა არის, იმიტომ რომ ყე არის, კაი Gaukualovia, მზე არასდროს რა დგება და სუ არის თოვლი. Ანუ დიდი ხანი შეიძლება თოვლი. Მე გუდაურში წავედი, იქ ვისრიალე, იქ ვისრიალები 3 წელი, მაგრამ აი ხა 4 წლის მერე პირველად ვარ აქ და ძალიან მაგრა მომეწონა რა. Თან დღეს გახსნა არის ჩარტეს საბაგირო. ცოტა აჩქარებულია საბაგირო თან და კაია რა, ძალიან მაგრა ხალისობთ. Რეაბილიტირებული სასრიალო ტრასები, კარგი განწყობა, გართობა და ექსტრემი ბაკურიანში სამთო სათხილამურო სეზონი გაიხსნა. Სამთრის კურორტზე უკვე ხალხმრავლობაა. ბაკურიანი ქვეყნის სხვადასხვა რეგიონიდან და მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან სტუმრებს უკვე მასპინძლობს. მეგობრებთან ერთად ვართ ჩამოსული და რავი, ყველა ვინცა ვართ ჩამოსული, ძალიან ველოდით ზამთრის დადგომას, ჩამოვედით და რავი, სეზონი დაწყებულია, კაი თოვლია სასრიალოდ. კარგი გაწყობა, გასთავარია, მეგობრებთან ერთად ვართ და თოვლის კარგია და ყოველ წელს სრიალებ და მიყვარს სრიალი, სუ ჩამოვდივარ და რავი, განწყობაც კარგია. განწყობა ძალიან კარგია, თოვლიც კარგია, სრიალი ძალიან მიყვარს, ყოველ წელს სრიალებ და იმედია რომ კარგი სეზონი იქნება წელს. ბაკურიანში სამთო სათხილამურო სეზონმა სტარტი უკვე აიღო. ზამთრის კურორტმა შარშან 40000-მდე ტურისტს უმასპინძლა. ტურიზმის ეროვნულ სააგენტოში წელს განახლებულ ბაკურიაში სტუმრების 30%-იან ზრდას ელოდებიან.
წლიდან წლამდე ბაკურიანში ტურისტების რაოდენობა უკეთრად იზრდება და ესაღემატება 30%. რა თქმა უნდა, მოთხოვნის დასთან ერთად ბაკურიანში ტურისტული ინფრასტრუქტურა უფრო მეტად ვითარდება, ემატება ახალი სასრიალო ტრასები, უმჯობესდება არსებული ტრასები და რა თქმა უნდა, შენდება უფრო და უფრო მეტი განთავსების საშუალებები გართობის და კვების ობიექტებიც. განახლებული საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი ტრასებით ბაკურიანში რამდენიმე თვიანი სეზონი უკვე დაიწყო და 85 დეკემბერს სამთო სათხილამურო კურორტი საქართველოს თასის გათამაშების პირველ ეტაპს უმასპინძლებს. საეკლესიო მოხატული ხელნაწერი წიგნები პირველი ილუსტრირებული კატალოგის პრეზენტაცია დღეს გაიმართა. გამოცემაში სულ 22 ხელნაწერი და 67 ილუსტრაცია შევიდა. კატალოგზე მუშაობის პროცესში დაზუსტდა გიორგი მთაწმინდელის მიერ ნათარგმნი 4 თავის გადაწერის თარიღიც. სპეციალური სამუშაოები ეროვნულ არქივში ერთი წლის წინ დაიწყო. წიგნის პრეზენტაციის პარალელურად უნიკალური ხელნაწერების ნაწილი საგამოფენო დარბაზშიც გამოიფინა. თეიკო ანჯაფარიძე გიემბოთ. Ქართულ ხელნაწერთა კოლექციაში ლექსა თქმული წმინდა გიორგის ცხოვრებაც შევიდა. Როგორც კატალოგში არის ნათქვამი, ხელნაწერი უხვადაა შემკული ხალხური მხატვრული გემოვნებით, შესრულებული მინიატურებით. Ლექსა თქმული წმინდა გიორგის ცხოვრება ხალხური შემოქმედების საუკეთესო ნიმუშად ითვლება. ხელნაწერის ნახვა ეროვნული არქივის საცავების გარდა უკვე წიგნის ფურცელზე და საგამოფენო დარბაზში შეიძლება. წმინდანის ცხოვრებისა და წამების სცენები წიგნად გამოცემულ ქართულ ხელნაწერთა კოლექციაშიც მოხვდა. 22 მოხატული ხელნაწერი და 67 ილუსტრაცია. საეკლესიო მოხატული ხელნაწერი წიგნები უკვე ერთ წიგნად გამოიცა. კატალოგი ძველი საქართველოს კალიგრაფიული და მხატვრული მემკვიდრეობის მდიდარი წარსულის კიდევ ერთი დასტურია. ქრონოლოგიურად ის მოიცავს ცელ პერიოდს, 19-19 საუკუნეებს და ხატყობს თუ რამდენი რამაა კიდევ ჩვენ სიძველეთა საცავებში გამოსამზეურებელი, გამოსაქვეყნებელი. სასულიერო შინაარსის ხელნაწერები, სახარებები, ჰიმნოგრაფიული, ლიტურგიული ძეგლები და ისტორიული დოკუმენტები დღეს პირველად გამოიფინა. ყველაზე ძველი ექსპონატი 19 საუკუნის ხელნაწერია, რომელიც გრაფიკულად შესრულებული გოლგოთის ჯვრით არის შემკული. დამთვალიერებელი 16 საუკუნის გულანისა და 12 სადღესასწაულო მინიატურის ნახვასაც შეძლებს. გამოფენილია ანჩის სახარების ერთადერთი მოხატული გვერდიც. სამეცნიერო წრეების გარდა ერის მრავალფეროვანი ისტორია ყველასთვის ადვილად სანახავია და შესასწავლი ხდება. აქამდე ეს დოკუმენტები ცნობილი იყო მკვლევართა ძალიან ვიწრო წრისთვის. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გაგვეცნო ფართო საზოგადოებისთვის ეს დოკუმენტები, რომ რათა მათ ცოდნოდათ ის საუკუნეების განმავლობაში, როგორი ხატებოდა სასულიერო ხელნაწერები, როგორი იყო აკადემიური მხატვრობა და ხალხური შემოქმედება. ქართულ ხელნაწერთა კოლექციის აღწერილობა მხოლოდ ერთხელ 1959 წელს გამოიცა. ახალი კატალოგი გამორჩეული იმითიცაა, რომ ილუსტრაციების გარდა ყველა ხელნაწერს აღწერილობა და მოკლე ისტორია ახლავს. ახალ გამოცემაზე მუშაობის დროს მეცნიერებმა რამდენიმე ახალ ფაქტსაც მიაკვლიეს. ხელნაწერის შესწავლის შემდეგ დაადგინა, რომ ეს ხელნაწერი იყო არა მე-14 საუკუნის, არამედ მე-12-მე-13 საუკუნის. წყავის სიძველე, პერგამენტის სიძველე, დამწერლობის მანერა. გიორგი მთაწმინდელის მიერ ნათარგმნი ხელნაწერის დათარიღება 100-ა მოყვანილობის მიხედვითაც მოხერხდა. წარმოშობის ოდნავ შეცვლილი ისტორია წმინდა შიომღვიმელის ცხოვრების ამსახველ ხელნაწერსაც აქვს. პირველ ილუსტრირებულ კატალოგზე ეროვნულმა არქივმა მუშაობა ერთი წლის წინ დაიწყო. ეს არის ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა. აქ წარმოდგენილი 22 ხელნაწერი და 67 ილუსტრაცია იმის დადასტურებაა, რომ ჩვენ ქონდა არაჩვეულებრივი კულტურა მოყოლებული 19 საუკუნიდან დღემდე. ქართულ ხელნაწერთა კოლექციის შემდეგ სასულიერო და საერო პირების ხელთვების კატალოგის გამოცემაც იგეგმება. ლოტკინის დასახლებაში ახალი მრავალფუნქციური ცენტრი გაიხსნა. ორსართულიანი ობიექტი 1000 კვადრატულ მეტრ ფართობზეა განთავსებული. შენობის პირველ სართულზე სუპერმარკეტი ფუნქციონირებს, რომელიც ადგილობრივ მოსახლეობას სხვადასხვა სახეობის პროდუქციას დაბლფასად სთავაზობს. სავაჭრო კომპლექსში ასევე მუშაობს საკონდიტრო, საცხობი, აფთიაქი, კაფე, სამშენებლო მასალების მაღაზია, ლუდის ბარი და საბანკეტო დარბაზი. ახალი მრავალფუნქციური ცენტრი დღეს თბილისის მერმა გიგი უგულავამ დაათვალიერა და ადგილობრივ მოსახლეობას ასევე ობიექტში დასაქმებულ ადამიანებს შეხვდა. ამ დროისათვის აქ 60 ადამიანი მუშაობს, მაგრამ 16 მერიის დასაქმების სულელთა ბაზიდან შეირჩა. აქ სამკეშე მოსასვლელია, იქიდან შემოიწყო გარეთ. აა, რაღაც საკონდენსატორი გამოიჭრა, ჩაის და ალკოგოლს ყიდით თუ არ ყიდით? ზე ხოლმე მაგისოც ველაპარაკოთ. ჰა? ხო, ლიბერტი პენსიონერებისთვის უფრო მნიშვნელოვანია. აგრო იყოს, იმიტომ რომ
Rașeii cu ala, ca la cșia, lot, kineari, am zis, hoilaze, argi, crestomat, uli, magali, timtor. Colectivul imrit, hoilaze, arico, deni, arico, rusam, tancet, pili, șugai, o deni, magazii, acaric, snevuda, gza, acaric, araperi, acaric. Imitomro, itulebodaru, ache, ce mu hedu arșele. Deci, eu ne-am uțat, stori de garut, pili, arțați, umbani, iar dar ce, sada, caric, neba. Elementarul este infrastructura, sahem se poate merge, dacă te voi romeli, ce am de gmoit, asta este kerzo investiție. Suanele, da, sa cum e mare. Acroi, ha, zau era modul de normaluri. Scaliari, hoz, teni, camricoli, anevari, hoz, gaziari, hoz. Unebrivi, arabi, sa ga uște, da, surli, ro, a sa ga e. Scavi si te pe supermarketi, cafe, am de sa hlepe și analogiuri, iar istau, pe care se am nișnul ovani kneba, am de sa hlepe și mă sa hlepe obistui. Am de a registrat din municipalitate și a tvili si smeri sa sa cum e pisar tian baza și sa ide ne smeri da mi reges, da mi sa cum e sta hlepe, torcu reși da mi ca ușurni registrații și emdec. Anumai urșim cu a Brazilia și urtaviani bauși dai bada e ca rogoria, ciulis nu bauși la jantul obit cum reuba. Levan, ciulis si s-ați fresa met abze sapt care are mucreba, magra mactema ze odna moguiane bit. Manam de Kisakatos regionul Mauts Ebelta Asociației Schemzuaneli, Natia Cuprașuli, triaretis televizii directors, Badri Nanita Șus, procuratura și ucivis. Cuprașuli ambopsul Nanita Șula ma situeri și urat opa miarena. Regionul Gaertiane Baki, Tanhevis ara miznobri, harja și da ara profesionalism și da adana șaula. Cuprașuli ima sa s-a schadat pentru nanita și limasiera care stau de schadă fizicuri și urat opitat de aemucra. Regionul Mauts Ebelta Kavshiri stau judo marem sarceli procuratura și ucă și eitana de samartal damțavi ce ne bați misa. Sakmeze si scris samartli sakme agizra. Telecompania Trialetis, directorii și jurnaliste Ptan Kavshiri ze argamodis. Dris Bolus, Badri Nanitașulis, poziția sa agento media Jim Gamuakorna, Nanitașuli Ambopsrom, Airexis opiși și Rodris Dos, Natia Cuprașuli, ma situer și urat copa sa renebda, Ramdin Megapt Hlebi și Mdeki, Tavadat Gadavida și urat copaze. Nanitașuli Aruar Opsrom, Cuprașulis, Ieraritat Zdaemukra, Badri Nanitașulis Kmit, nas provocația Mout, Osta Cuprașulis Sada, Misimeuglis in Ardek, Sasa Martloși, Sarcelis Șetanas, Tavadat Gegmaus. Să ne amiscăvi tot ce ne-a asociat. Să ne sahărcheb de homerom, ce am atunci și hotărâsem, mă gândeam, bie, șaurat copii, dar e tertia să ți șaurat copii, șemțre, gahta, ce am mai ugleta, mașina a aptrila, batoni patrino, șeț, uita, ce am ironului șaurat copii. Patina a tașului, ce ajde mancane și rogul ceas, iar riscat musata, na timitor, isi iar arit, uia, șema, uita, da, irex, sopis și. Uda, marțhena, hel timitor, marjuna, iar arit, conata, ca avabule, da, e ce a darut, avecție. Mereu că făcut să mă asoț, au uitat, uite, m-am ca inscris în charge data, au uitat. Armă de nearmă, cum e armă și au optic, uși întâi de și eu avea. Cum are să am badri, am jumit, ca să am. Am jumat să am zahul și are. Zaure, că mi-s meu lăsat, am intrat rom, isaris. Șehod razia, da, șehod razia, morceva ce arta ustele po. Zuera pe zvergeș, pe timitor, armă de nearmă, cum strah de bar. Media asociației, când zvonez, da, e scătaus. Am rasisulele. Brazilia și ortaviani bavși gacinda. Mi-u credeva problemi sa patara srulia jamtelia. Chili sasi sa sclo organo ebiț esrikșia. Deda mortaviani bavși și sa hep șobia rubam de ramdin mesa atita dregaigo. Echime psegunat romahal gazrda kalit hupe pselo deboda. Oriata stertmețels Brazilia și mzgavsi patologii tu ca meore bavși gacinda. Asetișem tvoie bichiria, telpsoplio și schoda sua anomalie bit ahal șobile bi sacartologic și debien. Eca copaliani ghiaboft. Brazilia la Kimepsu, Cirtimist, Kmașeuzlia, Tuaracaut, Aron, Operația Bausch, Romalsets, Oritaviaks, Ahalșobili, Stabilurm, Gomare, Obașia, Esarisis, Kamuna, Klisišem, Tuarodesat, Siamist, Kopevit, Hitkmis, Ertmaneci, Arian, Šezrtili, Egrec, Odebul, Kopevs, Oris, Rulpasovani, Tuini, Ori, Herhemalida, Ertiguliakt. Tavabis, Kancel, Kevevov, Pikrop, Šeuzlebelia, Imitom, Rom, Matoklim, Holot, Erti, Adamianis, Sicotlistus, Auzlebeli, Organoebi. Statistika, Kvačuenepsom, Operația, Iset Baušovska, Daukt, Romalsets, Zalian, Sota, Organoebi, Sai. Și în tuzor tulia, imi starceva romeli tavi movați la tredgan, ori vestu inic argad mușaops. Credeau tu aris, ortaviani, ahalșobili, romeli țarit kentikuri, anomalia, tu ce-ar zice. Asta tip, atologii, bauci de ahlovit, otmocit listin sa cartoloșit da ibada. Ortaviani, ahalșobili, anatomiuri, preparati sa medicină, universitatis, adamianis, normaluri anatomiis, departament și inaheba. Echime biambo benrom, ortaviani, bauci da badeba, sa medicină, practica și artului se ișuia timovlena arasat, schoada schopactore, bigana pirobeps. Tuiton, embriogenezis, embrionis, canuitare, setup, sfas, pasahis, zegavlenis, metode,
ჩარევამ, როგორიც არის რადიაციული ფონი, რომელიც ასეთ დედამიწაზე არსებობს, აგრეთვე ძალიან დიდი მნიშვნელობა გენეტიკურ განწყობას, ანუ ქრომოსომული მუტაცია შეიძლება იყოს და გენეტიკურად განაპირობოს ორი თავის არსებობა ახალშობილში და რაც თავარია ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ვირუსებს. ნარკოტიკები და ეს არის წამყვანი ფაქტორი იმისა, რომ ესეთ სიმახინჯეები ვითარდება. რაც შეეხება პრევენციას, პრევენცია რომ ესეთი ნაყოფი შემდგომ არ განვითარდეს, ხდება მოცილება. იმიტომ რომ დიაგნოსტიკა ამის ხდება ულტრაბგერითი გამოკვლევის შედეგად. არ დაнахვა ეხოსკოპიურად წარმოუდგენელი. ექიმი გენეტიკოსი ლალი მარგველაშვილი ამბობს, რომ სხვადასხვა სახის პათოლოგიით ახალშობილები მთელს მსოფლიოში ყველა საუკუნეში იბადებოდნენ, უბრალოდ ვერ ცოცხლობდნენ. მედიცინის განვითარებისა და ჰუმანურობის შედეგად კი დღეს ასეთი ბავშვებისათვის სიცოცხლის შენარჩუნება და მათი დიდი ნაწილის მკურნალობა ცხერხდება. ექიმი გენეტიკოსის თქმით, თვითნებური აბორტების 40% სწორედ სიცოცხლესთან შეუთავსებელი ანომალიებით არის გამოწვეული. ყველაზე ხშირად ხდება კიდურების, თავის, თვალის ფორმის, ცხვირხახის ნაპრალები. აი ეს არის ისიმახინჯები, რაც ერთი შეხედვითვე იოლად იცვება სამშობიაროშივე დიაგნოზი. გამომწვევია პირველ რიგში მუტაციები, რომელიც ხდება ნარკოფის ორგანიზმში და თანდაყოლილი ინფექციები. სხვადასხვა სახის სიმახინჯეებს ექიმები ქირურგიული ჩარევით მკურნალობენ. სიამის ტყუპების განცალკევებას მედიკოსები ურთულესი ოპერაციების გზით ახერხებენ, თუმცა ბავშვების დაღუპვის რისკი თითქმის ყოველთვის დიდია. არის შემთხვევები, როდესაც საერთო ორგანოების ქონის გამო ქირურგიული ჩარევა შეუძლებელია. ასე მოხდა ებისა და ბრიტნის შემთხვევაშიც. გოგონები უკვე სრულწლოვანები არიან, სწავლობენ, ერთობიან და ერთმანეთთან შეთანხმებულად მანქანის მართვასაც კი ახერხებენ. მოხარებელთა უფლებების საერთაშორისო ასოციაცია კბილის მათეთრებელ საშუალებებთან დაკავშირებით საგანგაშო დასკვნას აქვეყნებს. დოკუმენტში წერია, რომ პროდუქციის ნაწილში წყალბადის ზეჟანგის მაღალი პროცენტული მაჩვენებელი დაფიქსირდა, რაც პირის ღრუს დაზიანებას იწვევს. ევროპასა და აზიაში მსგავსი ჩივილებით კლინიკებს უკვე ასობით ადამიანმა მიაკითხა. რამდენიმე ქვეყანაში პირის ღრუს მოვლის საშუალებები ქსელიდან უკვე ამოიღეს. საქართველოში კბილების გასათეთრებელი პრეპარატები ძირითადად ინტერნეტის საშუალებით ვრცელდება. სალომე ქოქიაშვილი გიამბობთ. მაღაზიებისა და აფთიაქების დახლებზე დღესდღეობით უამრავი სხვადასხვა დასახელების კბილის მათეთრებელი დევს. მათ მოხმარების წესიც სხვადასხვა აქვთ და ფასიც. არსებობს სხვადასხვა სახის მათეთრებელი საშუალებები, როგორც გვაქვს კბილის პასტები, ასევე არის სავლების საშუალებები. მათი ფასი მერყეობს დაახლოებით 2 ლარიდან 18 ლარის ფარგლებში. გელებს, სავლებებსა და ფირფიტებს, რომლებიც კბილების გასათეთრებლად გამოიყენება, მოხმარების მარტივი წესი და მყისიერი ეფექტი აქვთ. ამის გამო პირის ღრუს მოვლის ამ საშუალებებს მთელ მსოფლიოში უამრავი ადამიანი მიმართავს. საქართველოში მათეთრებლებს მაღაზიებში ყიდულობენ უფრო ხშირად კი ინტერნეტით სხვადასხვა საიტების საშუალებით იწერენ. თუმცა ირკვევა, რომ ზოგიერთი ასეთი პროდუქტი შესაძლოა ჯანმრთელობისთვის საშიში იყოს. კონკურენტული ბრძოლისა და მომხმარებელთა უფლებების საერთაშორისო ასოციაციის სპეციალისტებმა მათეთრებლების ნაწილში წყალბადის ზეჟანგის მაღალი შემცველობა აღმოაჩინეს და საგანგაშო შო დასკვნას დადეს. სახლის პირობებში კბილების გათეთრება შესაძლოა თავის ტკივილის წყულებისა და პირის ღრუში დამწრობების წარმოქმნის მიზეზი გახდეს. ყალბაზის ჟეზანგის მოქმედება პირის ღრუს ლორწოვანზე, ეს არის იმდენად საშიში, რამდენადაც მისი კონცენტრაცია არის რაღაც გარკვეულ პროცენტებში, მაგალითად 6%-ზე ზევით, თქვათ იგივე მათეთრებელში დასაშვები არ არის. მომხმარებელთა უფლებების საერთაშორისო ასოციაციის სპეციალისტების მიერ შემუშავებულ დასკვნაში ნათქვამია, რომ დაუშვებელია იმათეთრებლების გამოყენება, რომლებშიც წყალბადის ზეჟანგის კონცენტრაცია 6% აღემატება. ამიტომ შეძენამდე მომხმარებლები კარგად უნდა გაეცნონ პროდუქტის შემადგენლობას. წინააღმდეგ შემთხვევაში ქიმიური ხსნარი სასურველი მათეთრებელი ეფექტის ნაცვლად ადამიანის ორგანიზმს სერიოზულ ზიანს მოუტანს. მისმა მაღალმა კონცენტრაციამ შესაძლებელია გამოიწვიოს დენტინის დაშლა, რომელსაც შემდეგ შეიძლება მოყვეს კარიესი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ერთ სიტყვით, პრინციპში კონცენტრაცია, ამ ნაერთების კონცენტრაცია უნდა იყოს ძალიან კაცრად რეგულირებული და მათი დიდი რაოდენობით მიღება, ჩემი აზრით, ყველა დაუშვებელია. წყალბადის ზეჟანგით კბილების გათეთრების მეთოდს სტომატოლოგიურ კლინიკებშიც მიმართავენ, თუმცა ასეთ შემთხვევებში ექიმები ქიმიური ხსნარის მხოლოდ 3%-იან კონცენტრაციას იყენებენ. თავად გათეთრების პროცესი კი სპეციალისტის მეთვალყურეობით მიმდინარეობს, რაც გაცილებით უფრო ეფექტური და უსაფრთხოა. თვითნებურად გაკეთება გათეთრების, ანუ სამე შეიძინო და გაიკეთო, ყოველად დაუშვებელია, იმიტომ რომ აუცილებლად უნდა მოხდეს პირველ რიგში ღმერთური ტაჟი, ანუ უნდა მოხდეს გასუფთავება ყველანაირი ნადებისგან კბილის ღრუს, ანუ არ უნდა იყოს არანაირი ღრძილის დაავადება, ან რეცესია, ან გინგივიტი და ასე შემდეგ.
Hollywooduri ghimilis sanatsul tsxeulis dazianebebi rom ar miigon specialistebi momkhmareblebs urchven qbilis gamatetrebeli sashualebebis shezenisas shemadgenloba kargat sheamotsman da misi gamoqanebis tsesis stomatologtan sheatanxmon. Kelatis restauratsia titkmis dasrulebuli arkhitekturuli kompleksis qvela shenobam dzveli iersaxe daibruna. Tazrebis aghdgenaze kartveleptan ertat italieli specialistebits mushaobnen. Gamagda sadzirkveli da kedlebi tazrebi arkeologiuri klevis dros aghmochenili mochikuli kramitit gadaikhura. Kulturuli memkvidreobis saagento gazapulidan Gelatis mtavari tazris aghdgenas daiqebs. Samushaoebi 2012 tsilis septembershi dasruldeba. Arheologii გათხრების შედეგად აღმოჩენილი კრამიტის მოჭიქული კრამიტების მიხედვით დამზადდა ზუსტად იგივე ასლი კრამიტებისა, რომლის მიხედვითაც განხორციელდა ცალკეული ტაძრების გადახურვა. Შაბი ამინისფერ მწვანე მოჭიქული კრამიტით გელათის კომპლექსში შემავალი ყველა ტაძარი გადაიხურა. საუკუნეების წინ მოჭიქვის დაკარგული ტექნოლოგიის აღდგენა მეცნიერებმა გელათში არქეოლოგიური გათხრების შედეგად აღმოჩენილი უძველესი ნიმუშების მიხედვით შეძლეს. Უკვე დასრულებულია კომპლექსის ორივე კარიბჭის აღდგენა. Სპეციალისტები ამბობენ, რომ წმინდა ნიკოლოზისა და წმინდა გიორგის ტაძრების რესტავრაციის შემდეგ ისტორიულმა ძეგლებმა პირვანდელი სახე დაიბრუნეს. Ყველასთვის ნათელი იყო ის სურათი, თუ რა მდგომარეობაში იყო ცალკეული ნაგებობები და დღეს უკვე რეაბილიტირებული, ყველამ შეუძლია ნახოს, თუ რა დონეზე არის გაკეთებული და როგორ არის აღდგენილი ეს თითოეული ნაგებობა. Ეს გახლავთ საკმაოდ მაღალ დონეზე შესრულებული საპროექტო დოკუმენტაცია, რომელიც ითვალისწინებს მთლიანად მთელი სამონასტრო კომპლექსის რეაბილიტაციას. მოგეხსენებათ, რომ გელათი გახლავთ კომპლექსური ძეგლი. Საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულმა სააგენტომ და ისტორიულ ძეგლთა გადარჩენის ფონდმა გელათის კომპლექსის აღდგენა სამი წლის წინ დაიწყეს. სპეციალისტებმა ქვეფშორის გაჩენილი სიცარიელე სპეციალური ხსნარით ამოავსეს. ტაძრების აღდგენის კედლების გამაგრებითი სამუშაოები უკვე დასრულდა. ქართულმა რესტავრატორებმა წმინდა გიორგის სახელობის ტაძარში კედლის მხატვრობის გაწმენდა და კონსერვაცია იტალიელი სპეციალისტების დახმარებით შეძლეს. ექსპერტებთან ერთად ჩვენმა სპეციალისტებმა შეიმუშავეს სპეციალური მეთოდოლოგია, რომელიც მიმართულია იქითკენ, რომ მოხდეს მინიმალური ჩარევა ქვაში და შევინარჩუნოთ ყველა ძველი ისტორიული შრე. Პირვანდელი სახე დაუბრუნდა საეპისკოპოსო სასახლეს, რომელიც ბიჭვინთიდან ქუთაისში საკათალიკოსო ცენტრის გადმოტანის შემდეგ აიგო და მოგვიანებით გაბრიელ ეპისკოპოსის რეზიდენციას წარმოადგენდა. საუკუნოვა ნაგებობის იერსახე რომ არ დაზიანებულიყო, სამუშაოები განსაკუთრებული სიფრთხილით შესრულდა. კლიანად შეიცვალა სახურავი, ხედავთ თქვენ, შესაბამისი აი ამ დანარჩენ სახურავებთან კრამიტით გაკეთდა. Aiwanim tlianat sheitsvela, sheitsvela shidam, ase vtkat moqobis sistema tlianat, kedlebi, panjrebi da ase shemdeg. Faktivrat zveli ak darcha, faktivrat kholod ais mzidi kedlebi, rasats uqurob, zalyan kargat shemorchenili iqo isits. Tavari karibjes gazmendis dros aghmochta saplavis kva tsarzerit nerchis zes adaisa sheunden gverto. Gelatis კომპლექსის რეაბილიტაციის პარალელურად აქტიურად მიმდინარეობდა არქეოლოგიური სამუშაოები. აღმოჩენილია 13 საუკუნით დათარიღებული საფლავი, რომელზეც ძველი ქართული ასომთავრული წარწერაა ამოტვიფრული. Ბევრი საინტერესო ძეგლი იქნა ჩვენს მიერ გათხრილი და შესწავლილი, მათ შორის აკადემიის შენობა. აკადემიის შენობა აბსოლუტურად მთლიანად იქნა გათხრილი, გაწმენდილი და დადგინდა მისი განვითარების ეტაპები. Sarestaurațio samușeobi gălăci oriată stormetit riz bolum de gagdzeldeba. Gazapulidan specialiste bi imum tavarit azris iersahis ahdgenaz dait scheben, romelic David Ahmashenebelma atas as ekusel saagodat ghemde ertiani sakartolos simbolot moiazreba. Saksio საზოგადოება თელასმა 2011 წლის შედეგები შეაჯამა. პრეზენტაცია სასტუმრო რედისონში შედგა. კომპანიის გენერალური დირექტორი განვილ წელს წარმატებულად აფასებს. იური ტიმონოვის განცხადებით 2011 წელს თელასის მიერ განხორციელებული ინვესტიციების მოცულობამ 27 მილიონ ლარს გადააჭარბა. განხორციელდა მნიშვნელოვანი პროექტებიც, მათ შორის მაღალი ძაბვის გამანაწილებელი ქვესადგურების რეკონსტრუქცია. ახალი აბონენტების მიერთებაზე და ქსელის გაფართოებაზე კი კომპანიამ 5 მილიონი ლარი დახარჯა. პრეზენტაციაზე 2012 წლის გეგმა მის განიხილეს დღესვე სააქციო საზოგადოება თელასის 100 წარმატებული თანამშრომელი სიგელებით და ფულადი პრემიებით დააჯილდოვეს. ეს საკმაოდ რთული წელი იყო, მაგრამ ჩვენ შევძელით მისი წარმატებით ჩატარება. ბევრი მნიშვნელოვანი პროექტი განვახორციელე და ასევე სერიოზული გეგმები გვაქვს 2012 წლისთვის. ჩვენ გადავდივართ მუშაობის ახალ ეტაპზე, რომელიც ევროპულ სტანდარტებთან სრულ შესაბამისობაში იქნება. წელს დაიწყება ახალი ჰიდროელექტროსადგურის 9-ის
მშენებლობა, რომლის პირველი აგრეგატიც უკვე 2015 წლიდან ამუშავდება. მნიშვნელოვანი საქმიანობა იქნა ჩატარებული მთელი წლის განმავლობაში, რასაც უკვე შემამბეჭდილი სახით დღეს როგორც კლიპის სახით, ასევე პრეზენტაციების სახით წარმოდგა და რასაკვირველია, ასეთი მძლავრი კომპანიების არსებობა ჩვენ სექტორში მთლიან სექტორის განჯესაღებას უწყობს ხელს. Latvijas parlamentis gadaqvetileba Levan ra gadaqvetileba miigres kveqanashi. Eka Latvijas parlamentshi rusuli enis meore ofitsialur enad gamotskhadebis sakitkhi chavarda rigare sheshxtomaze gatanili sakitkhis tsinaagmdek 70 deputati tsavida. Semis randomime tsermaki protestis nishnat darbazi datova. Sakanondeblo organos gadaqvetilebis miukhedevat kveqnis kanondeblobis shesabamisat sakitkhis sakhalkho referendumis gzit gadaqvetleba. Latvijashi daakhlobit 2 milioni adamiani tskhovrobs, romultagan 44% rusulenovani, akhedan 116% Latvijis 16% Latvijas mokhalake ar aris da archevnebshi an referendumshi monatsileoba ar sheudzlia. Saprotesto aktsia Belgiashi Brusselshi sazogadoebrivi transportis tanamshvonlebi gaifisnen gapitsa 24 saatianiya da mashi skolebi saavmqopoebi da samtarobo uzqebebis monatsileoben. Aktsias mekhandzreebi sheuertnen mat protestis nishnat samministros shenobebs tsetskhlis chasakrobi kapi sheasxes. Demonstrantebi sapensio reforma saprotesteben. Diplomatiuri scandali saprangetsa da Turkhets choris saprangetis parlamentis kveda palatam miigo kanonproekti romlis tanakhmat danashaulia imis uarqopa rom osmaletis imperiashi somekhta genotsidi ganxortsielda. Sapasukhot ofitsialurma Ankaram Parizidan sakutari elchi gaizvia. Am fonze saprangetis dedakhalakshi etnikuri turkebis saprotesto aktsiebi imarteba. Frangi deputatebis gadaqvetilebas ukve moqva Turkhetis premieris Mkhazri Kritiats. Saprangetma somekhta genotsidis uarqopa danashaulad gamoatskhada. Parlamentis kveda palatam dghes daamtkitsa kanonproekti romlis tanakhmadats daushvebelia imis uarqopa rom 1915 cels pirveli msoplio omis dros somekhta genotsidi ganxortsielda. Kanonis tanakhmat am faktis sajarot uarqopa dasjadia da igi erti tslit tavisuflebis aqvetas an 45000 euros odenobit jarimas ithvalistinebs. Aghnishnuli kanonproekti araris mimartuli romelime konkretuli kveqnis tsinaagmdeb da is ephutzneba evropul kanondeblobas romlis mikhedvitat genocidis uarqopa danashaulia. Somekhta genocidis dakanonebis gamo saprangetsa da Turkhets choris urtiertoba ukidureset daizaba. Ofitsialurma Ankaram, romelis gasuli saukunis dasatsqishi gamitarebul mouvleneps genocidat ar ganikhilavs, Parizidan sakutari elchi ukve gaizvia. Აღნიშნულს უკვე გამოეხმაურა თურქეთის პრემიერი რეჯეპ ტაიპ ერდოღანმა პარიზის გადაწყვეტილება უკრაინიდან გააკრიტიკა. Am კანონპროექტს ჩვენი წინააღმდეგობის მიუხედავად მხარი მაინც დაუჭირეს. Ეს კანონი საფრანგეთსა და თურქეთს შორის ურთიერთობა შეცვლის. საფრანგეთის პარლამენტში, რომელიც 577 დეპუტატისგან შედგება, გადაწყვეტილება მხოლოდ 55 მათგანმა მიიღო. ესეც ალბათ ბევრის მთქმელია. Parlamentis kveda palatashi mimdinare ganxilva saprotesto aktsiebis fonze mimdinareobda. Sakanondobo uzqebastan Parizshi mtskhovrebi turkebi sheikribnen. Aktsiis 3000-amde monatsile frank deputatebs istoriis natsvlad ekonomikuri krizisis dainteresebas urchevdnen. Ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რა საკეთებდა საფრანგეთი აფრიკაში თავის კოლონიებში. ამიტომ ჩემი აზრით უკეთესი იქნება დეპუტატებმა ეკონომიკურ კრიზისზე იფიქრონ და ისტორია ისტორიკოსებს დაუტოვონ. თურქული მედიის ცნობით, ქვეყნის დიპლომატიური უწყების წარმომადგენელი პარიზს უკვე ხვალდატოვებს. Დასავლური მედიის ცნობით, ჩრდილო კორეის ლიდერი საკუთარ ბრონირებულ მატარებელში არ გარდაცვლა. სამხრეთ კორეის ეროვნული სადაზვერვო ბიუროს ხელმძღვანელის ინფორმაციით, ფხენიანმა ბელადის გარდაცვალების გარემოებები დამალა. დაზვერვის ცნობით ინფორმაცია იმის შესახებ, რომ კიმ ჩენ ირი საკუთარ მატარებელში ქვეყანაში მოგზაურობის დროს გარდაიცვალა, ტყუილია, რადგან ბრონირებული მატარებელი ბელადის სიკვდილამდე და მის შემდეგაც ფხენიანში იდგა. სამხედროები არ გამორიცხავენ, რომ ის საკუთარ რეზიდენციაში გარდაიცვალა ან სულაც მოკლეს. საქართველოს საფეხბურთო ჩემპიონატის წლის ბოლო მატჩი მარტვილში სპორტის მომავალში. ლევან ეროვნულ პირველობაზე ზესტაფონმა მე-13 შეხვედრა მოიგო. სპორტის ამ და სხვა სიახლეებით ოთარ გიორგაძე გვიერთდება. საღამშვიდობისა ეკა ლევან. საღამშვიდობისა ოთარ. ზესტაფონმა სამი ხოლა ამჯერად მარტვილში აიღო სლად რამდენიმე წამში. Საფეხბურთო კლუბმა ზესტაფონმა 2011 წელი გამარჯვებით დაასრულა. მოქმედმა ჩემპიონმა გადადებული შეხვედრა მარტვილში დღეს გამართა და ადგილობრივი კლუბი 2-0 დაამარცხა. საწყის 45 წუთში გოლი არ გასულა. შეხვედრის განახლებიდან 7 წუთში გოგა ფიფიამ სტუმრები დააწინაურა. მეორე შედეგი ინდარტმის ავტორი კი ბაბუნაშვილი გახდა. 18 ტურის შემდეგ ზესტაფონს 13 მოგება აქვს და 42 ქულით ჩემპიონატის ლიდერია. მეორე ადგილს ტორპედო იკავებს და ჩემპიონს 4 ქულით ჩამორჩება. საპრიზო სამეულში მყოფ თბილისის დინამოსკი ზესტაფონზე 9 ქულით ნაკლები აქვს. ეროვნულ საფეხბურთო
ჩემპიონატში ზამთრის შესვენება გამოცხადდა. მომდევნო მატჩებისთვის ზესტაფონი ესპანეთში მოემზადება და მარბელას ტასე იასპარეზებს. საქართველოს საფეხბურთო ჩემპიონატი კი 2012 წლის 15 თებერვალს განახლდება. საქართველოს სათხილამურო ფედერაცია ახალი სეზონისთვის ემზადება 24-25 დეკემბერს ბაკურიანში საქართველოს თასის გათამაშების პირველი ეტაპი ჩატარდება. შეჯიბრი ტატრაპომის ტრასაზე გამართება. ტურნირში 60-მდე მონაწილე იქნება. საქართველოს ეროვნული ნაკრების წევრებთან ერთად ქვეყნის სხვადასხვა რეგიონის სპორტ სკოლების წარმომადგენლებს მიიღებენ მონაწილეობას. საქართველოს თასის გათამაშება ბაკურიანში, მესტიასა და გუდაურში 6 ეტაპად გამართება. სპორტსმენები ერთმანეთს სლალომში, გიგანტურ სლალომსა და სუპერ გიგანტში შეჯიბრებიან. ტურნირის გამარჯვებულები გოგონებსა და ვაჟებს შორის მასაკობრივ ჯგუფში გამოვლინდებიან. ამ სერბეთის ჩემპიონატში გავიდა ნახევარფინალში და ამარცხა ისეთი გუნდები როგორც არის პარტიზანი, სუბოტიცა და ვოევოდინა ბელგრადი. 2014 წელს საქართველოს წყალბურთში ევროპის ჩემპიონატის ფინალურ ეტაპს უმასპინძლებს. პრესტიჟული შეჯიბრი ახალგაზრდებს შორის დედაქალაქში გამართება და მასში მონაწილეობას კონტინენტის 6 უძლიერესი გუნდი მიიღებს. თბილისის კონკურენტი 8 ქალაქი იყო, თუმცა წყალბურთის საერთაშორისო ფედერაციამ არჩევანი ჩვენ სასარგებლოდ გააკეთა. საქართველოს საწყლოსნო სახეობათა ფედერაციის ხელმძღვანელებმა სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებთან ერთად დღეს განვლილი სეზონი შეაჯამეს და ნაკრებთან მიღწევებზე ისაუბრეს. ესეთ სერიოზული სპორტული ღონისძიება ტარდება მხოლოდ იმ ქვეყნებში, რომელიც არის ეკონომიკურად განვითარებული, რომელიც ვითარდება და რომელიც, რა თქმა უნდა, გახლავთ ტრადიციულად იმ სპორტის სახეობის, ასე ვთქვათ, ტრადიციების მატარებელი, რომელიც სახეობაში ტარდება ეს ჩემპიონატი. ძალიან სერიოზული შედეგია ის, რომ ჩვენ მივიღეთ უფლება ჩავატაროთ ევროპის პირველობა თბილისში 2014 წელს. ეს არის ერთგვარი აღიარება იმ შედეგების, რასაც ჩვენ მუშაობდით და რასაც მოაღწიეთ ბოლოს დღეებში. მაგის გარდა ვითარდება წყალბურთი რეგიონებში. დღეს საქართველოში ძალიან პოპულარული არის წყალბურთი. როგორც მოისმინეთ, სულ რაღაც 250 რეგისტრირებული მოზარდი იყო წყალბურთის სექციებზე და დღეს 1500-ზე მეტი ბავშვი არის დაკავებული ამ სპორტის სახეობით. ჩვენ ასაკობრივ ნაკრებებში საკმაოდ კარგი შედეგები გვაქვს. საქართველოს საკალათბურთო ნაკრების წევრი თორნიკე შენგელი აქტიურ სპორტს რამდენიმე თვით ჩამოშორდა. 20 წლის ქართველ სპორტსმენს პარტიზანთან მიღებული ტრავმა ბელგიის ჩემპიონატის ბოლო შეხვედრაში გაურთულდა. ადგილობრივ მედიკოსთა განცხადებით საქართველოს ნაკრების წევრს ტერფის ტრავმა აქვს და სავარაუდოდ 60-დან 90 დღემდე დაისვენებს. სარეაბილიტაციო კურსს ქართველი კალათბურთელი ბელგიაში გაივლის. შენგელიამ ბოლო მატჩი შარლერუის შემადგენლობაში მონსის წინააღმდეგ ჩაატარა და 76-72 გაიმარჯვა. ინციდენტი ჰოლანდიის თასის გათამაშებაზე ამსტერდამ არენაზე 6 ალკმარის შეხვდრა და გულშემატკივარსა და სტუმარი გუნდის მეკარე შორის მომხდარი ჩხუბის გამო შეწყდა. 36-16 ფულზე აიაქსი გულშემატკივარი მოედანზე შეიჭრა და ალკმარის წევრ ესტებან ალვარადოზე თავდასხმას გეგმავდა. მეკარემ ნასვამი ქომაგისგან თავდასხმის მომენტში გულშემატკივარს ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა. ამ ეპიზოდში ალკმარის წევრმა მსაჯისგან წითელი ბარათი დაიმსახურა. საფეხბურთო ხულიგანსკი მოედანი დაატოვებინეს. სტუმარი გუნდის მთავარმა მცველმა ამ ინციდენტის შემდეგ ალკმარს თამაშის გაგრძელება ძალების უფლება არმისა და კლუბმა მოედანი დატოვა. ამ ეპიზოდამდე აიაქსი ალკმარს 1-0 ამარცხებდა. ჯერჯერობით უცნობია გადათამაშდება თუ არა ჰოლანდიის თასის შეხვედრა. ინციდენტის მონაწილე 19 წლის გულშემატკივარს საფეხბურთო მატჩებზე დასწრება სიცოცხლის ბოლომდე აეკრძალა. ასეთი გახლდა დღის მნიშვნელოვანი სპორტული ამბები, მე ხვალამდე გემშვიდობებით. დიდი მადლობა ოთარ. ცნობილი კომპოზიციის ახალი ვერსია კულტურა და ლიზა ციკლაური მოამბეში. Ამ შვიდობის არ ახდება კულტურის სფეროში რამდენიმე წამში კი ამბობთ. თბილისის საკონცერტო დარბაზის წინ ვაჟა აზარაშვილის ვარსკვლავი გაიხსნება. კომპოზიტორის 75 წლის იუბილესთან დაკავშირებით ამ წუთებში საკონცერტო დარბაზში საესტრადო მუსიკის კონცერტი მიმდინარეობს. საიუბილეო საღამოზე კომპოზიტორის 20-ზე მეტი ცნობილი სიმღერა აჟღერდება კონცერტში თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის ორკესტრი და ქართული ესტრადის ახალგაზრდა შემსრულებლები მონაწილეობენ. ვარსკვლავის გახსნის ცერემონია და კომპოზიტორის შემოქმედებითი საღამო კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს მხარდაჭერით და თბილისის მერის ორგანიზებით ხორციელდება. ვიკა ბუკე ესწრება ღონისძიებას, რომელიც პირდაპირ ეთერში ჩაგვერთება. ვიკა, რა ხდება ამ წუთებში, როგორ მიმდინარეობს საღამო? ლიზა, ამ წუთებში თბილისის საკონცერტო დარბაზის სცენაზე ვაჟა აზარაშვილის 75 წლის იუბილესადმი მიძღვნილი კონცერტი მიმდინარეობს, რომელიც ასევე ეძღვნება მისი სახელობის ვარსკვლავის გახსნას და დღეს მართლა ძალიან ბევრმა ადამიანმა მოიყარა თავი ფილარმონიაში და ეს ბუნებრივიცაა. ვაჟა აზარაშვილის სიმღერები ყოველთვის უყვარდათ, მას მათ ღეროდნენ და ის ყოველთვის ითვლებოდა ხალხის საყვარელ კომპოზიტორად. თავად კომპოზიტორის მოთხოვნა იყო, რომ დღეს სცენაზე თქვა
გარეთმენ მხოლოდ ახალგაზრდები და ალბათ სიმბოლურია რომ ახალგაზრდა შემსრულებლები დღესაც დიდი სიამოვნებით მღერიან გასული საუკუნის 60-იან წლებში დაწერილ კომპოზიციებს სიმღერებს რაც ერთგვარად დასტურია იმისა რომ ვაჟა აზარაშვილის შემოქმედება უკვდავია და მის სიმღერებს ელფერი არც ერთ დროში არ გასდის სიმღერა ჩემთვის ძალიან სასიყვარულო ჟანრია. მიყვარს და ყველაზე დემოკრატიულია და მიხარია რომ ესე იგი უნდა გითხრათ რომ ჩემი აი კოლეგები, უფროსი კოლეგები რომელსაც მას ყველა იყო მოვლენა. ჩამორჩა შოს საგვეყოს. მეც ასე ვთქვათ რაღაცას ვაკეთებდი და ამ 65 წლის მანდილზე მადლობელია რომ ეს დაინახეს და დღეს ასეთი გრანდიოზული კონცერტია. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა ბატონ ვაჟას გადაუხადო, იმიტომ რომ მოგცა საშუალება მის ესეთ ძალიან ღირს შესანიშნავ კონცერტში მიიღო მონაწილეობა და ბულოცა ვარსკვლავის გახსნას ნამდვილად ღირსეული კომპოზიტორი ყავს საქართველოში და უსურებ ჯანმრთელობას და დიდხანს სიცოცხლეს. დიდი სიამოვნებით დაიგეგმა ეს კონცერტი რამდენიმე თვის წინ, რადგან ვფიქრობთ ბატონი ვაჟას შემოქმედება არის ძალიან მასშტაბური, ძალიან მრავალფეროვანი, საკმაოდ რთული იყო არჩევა იმ რეპერტუარის, რომელიც დღეს იქნება წარმოდგენილი, რადგან ძალიან ბევრი სიმღერა უყვარს ქართულ მსმენელს ბატონი ვაჟას მიერ შექმნილი. მიხარია ის, რომ ბატონმა ვაჟამ თავად შეაჩერა არჩევანი ახალგაზრდა შემსრულებლებზე და ალბათ საინტერესო იქნება ჩვენი თაობის მხრიდან დანახული ბატონი ვაჟას მუსიკა. Როგორც უკვე გითხარით, ამ წუთებში მიმდინარეობს ვაჟა აზარაშვილის საიუბილეო კონცერტი. კონცერტის დასრულების შემდეგ კი თბილისის საკონცერტო დარბაზის წინ, სადაც არაერთხელ აჟღერებულა კომპოზიტორის სიმღერები, გაიხსნება ვაჟა აზარაშვილის სახელობის ვარსკვლავი. ლიზა, მადლობა. ვიკა ბუკია საუბრობდა მოამბის პირდაპირ ეთერში. კომპოზიტორ დათო ევგენიძისა და მაია დარსმელიძის სიმღერა ემოუშენის ახალ ვერსიაზე მუშაობენ. ცნობილი მელოდიის რემეიქის გაკეთების იდეა მაია დარსმელიძის გაუჩნდა, სწორედ ასე გაგრძელდა კომპოზიციის 30-წლიანი ისტორია. განსხვავებული ინტერპრეტაციით შესრულებულ სიმღერაში ისევე იკითხება დათო ევგენიძისეული ემოცია. მუსიკა, რომელიც კომპოზიტორმა მისი სამი მეგობრის ხსოვნას მიუძღვნა, 31 დეკემბერს მარჯანიშვილის მოედანზე გამართულ საახალწლო გალა კონცერტზე შესრულდება. დეტალები ნახეთ მარიკა შალი კაშვილის სიუჟეტში. ათი წლის წინ დათო ევგენიძის ემოუშენი პირველად ირაკლი ჩარკვიანმა შეასრულა. 30 წლის განმავლობაში ეს სიმღერა კომპოზიტორისთვის ნელ-ნელა ცხოვრებიდან ნაადრევად წასული, ძვირფასი ადამიანების სახსოვარი გახდა. თავად ირაკლის, ლევან აბაშიძის, გეგა კობახიძის და სხვა მეგობრების ერთგვარი რექვიემი. ჩემთვის ეს სიმღერა დასრულებული იყო უკვე. მე არ მეგონა რომ ახალი სიცოცხლე მიეცემოდა. ეს იყო წარსული. ეს იყო სევდა, ეს იყო განშორება და სამ მეგობრს ეძღვნება ჩემსას რა, ეპოქალურია ჩემთვის. კომპოზიტორი ამ სიმღერას ერთხელ კიდევ მიუბრუნდა და ამჯერად მაია დარსმელიძესთან ერთად ჩაწერა. ახალი შესრულება სიმღერის ხელახლა დაბადებასავითაა. მაია დარსმელიძემ სრულიად განსხვავებულ ინტერპრეტაციას ევგენიძისეული ემოცია და ენერგეტიკა განსხვავებულ ჟანრშიც კი შეუნარჩუნა. ეს არის მთელი ჩემი შეგნებული ცხოვრების უსაყვარლესი სიმღერა. და ჩემთვის ძალიან დიდი ბედნიერებაა, რომ აი ვასრულებთ ერთად მე და დათო ამ სიმღერას. ძალიან მაგარი ფაქტია ჩემ ცხოვრებაში ეს. Altervision სტუდიოში სიმღერის ახალ ვერსიაზე კომპოზიტორი და მომღერალი რამდენიმე დღე ამუშაობენ. ჩილაუთის სტილში გადაწყვეტილი კომპოზიციის რამდენიმე ფრაზას თავად დათო ევგენიძე შეასრულებს. ესეთი საჩუქარი გამიკეთა. და იმ ღერა მართლა ფანტასტიკურად. მე ვერ წარმომედგინე როგორ უნდა შეიძლებოდა რომ ირაკლის მერე ვერ მესიმღერა ეს სიმღერა. არც მიფიქრია საერთოდ რა. და მართლა ახტაცებულიყო რა. სიმღერით მართლა რა. ახალი სიცოცხლე ამ სიმღერას თავიდან დაიბადა და მე მაგალითად შემიძლია ვთქვა რომ მე უბედნიერი კაცი ვარ ამის გამო.
Simgheris premieram de randeni metrier ceba. Maia Darsmeli de șeț de bamsmenels Evgenidis am hitat cțeuli simgheris ahali muhti gadasces. Mesari ertertertit cu alaze magari simgheri romelit sartut, dat erila de șeța de rebeliar de damit azesta. Am simgheri stan, pascuz geblobi tutgebu de coala i sada mi-a numit sakete da musica, spdoro di pascuz geblobaru se ceset simgheri psakete promeli suge dacia da aris, șeța bamisat avis coala i sada da gonicari vikne. Maia Darsmelidze da Dato Evgenidze ახალწელს ამ სიმღერით მარჯანიშვილის მოედანზე შეკრებილ უამრავ ადამიანს 31 დეკემბერს საახალწლო გალა კონცერტზე მიულოცავენ. აი ეს იყო კულტურის ამბები დღეს, მე ხვალ საღამომდე გემშვიდობებით. 22 დეკემბრის მთავარი თემები მომის გუნდმა წარმოგიდგინა, თმალო პროგრამებში. მომბედასრულებულია, ჩვენ ხვალ ამბები გემშვიდობებით, თქვენ კი დარჩით პირველზე. რა ხომ ეს?